მარტა საჯაია ჩხოროწყუს რაიონის სოფელ თაიაში ცხოვრობს. იგი წინაპართაგან გადმოცემულ უიშვიათეს ხელობას ფლობს. ამზადებს თოჯინებსა და სასმისებს. ოღონდ არა ხის ან თიხისაგან, არამედ ყველისაგან. მას ეს საქმე ბაბუამ შეაყვარა. შებულილი ყველის ცხენი, არჩვი, ყანწი, კათხა საჯაიების ოჯახში ისევე როგორც წინათ დღესაც მრავლადაა. დილით ამოყვანილ ჭყინტყველს საღამომდე დააყოვნებენ, ხოლო საღამოთი ამოყვანილს დილამდე. ამ ხნის განმავლობაში, როგორც ოსტატი ამბობს, ყველი ამჟავდება და მოსახარში გახდება. ფიგურების გამოსაძერწად კარგია ისეთივე ყველი, რომელიც სულგუნის გასაკეთებლად ვარგა. იგი კარგად უნდა იწელებოდეს. ყველის ფიგურებს წინათ საკრალური დანიშნულებაც ჰქონდა, მაგრამ ოსტატს წინაპართაგან არ მიუღია ცოდნა ამის შესახებ. მას ბავშვობაში ხშირად უთამაშია ბაბუას მიერ გამოძერწილი ყველის თოჯინებით, ხოლო როცა წამოიზარდა, თავად დაეუფლა ხელობას. როგორც ოსტატი იხსენებს, ბაბუა ყველაზე ხშირად ყველის არჩვს აკეთებდა. Thank you.
Ostadi ყველის ფიგურებს რამდენიმე დღით მარილ წყალში ტოვებს, რათა იგი კარგად გამაგრდეს და შებოლვისას ფორმა არ დაკარგოს. თაში საზაფხულო იალახზე, ყველი კარავში, შუა ცეცხლზე იბოლება, ხოლო შინ საამისოდ ბუხრის საკვამურიც გამოდგება. შებოლვისას ცეცხლი ბუხარში 2-3 დღე ღამე უნდა ენთოს.